Pirpasa meqavreo xalqi salcheni gazem istori batoni Murman Dumbadze. მოგესალმებით ბატონ მურმან ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით გადაცემაში სტუმრად თქვენ პერიოდულად ხართ ხოლმე ჩემი გადაცემაში და ნუ კარგი ბლოკი გამოგდის ხოლმე მართალია ცოტა მოსახლეობა არაერთლად ხუმრობის ხასიათზე მესმის არ გვიდგას ეგეთი პერიოდი მაგრამ ზოგიერთი ჩავარდებიც უნდა გქონდეს ანუ თქვენ თვლით რომ მაინც ჩავარდნები თუ არ იქნა ისე ვერ მივახცევთ ვერაფერს ამოვარდნა არ იქნება ხო მირთვით ჩვენი გამოგლებელი სასმელი საიდან დავიწყოთ ახლა? აი, როგორ დავიწყოთ? რანაირად მივუდა? ვიცი, როგორ თქვენი თქვით, ისე დავიწყოთ. თქვენ ახლა ბევრი ინფორმაცია გექნებათ, საინტერესოა, ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ რაღაცა ინფორმაციები რომ გამოგტყუოთ. ბატონო. მოდი ესე დავიწყოთ, ახლა 21 დეკემბერს იმართება აქცია, ხო? მე სააკაშვილის ხარდასაჭერი აქცია. როგორი მობილიზება გაქვთ რას ელოდებით? ხალხი როგორ განწყობაზეა, ეგ არის მაგ ხალხის განწყობა კარგია. კარგია, ხალხდებითაც ჩანს. საარჩევნო ბიულეტენებს თუ გადახედავთ? დიახ. უბრალოდ ბიძინა ვერ ხედავს თორე ხალხი ხედავს კარგად და ჩანს რომ ხალხის რაოდენობა ჩვენ უმეტესი რაოდენობა ჩვენ მხარესაა. ასე რომ 21 დეკემბერიც დარწმუნებული ვარ შედგება და კარგი მიტინგი გვექნება. ხო, ნუ ეს არის მაინც ხო იცი ახალ პერიოდია. ადამიანს გონება მაინც საცივისკენ, იმისკენ გაურბის, ხო იცი, ახალი წელია. ნუ პირიქით ეს ეხმარება საქმეს, 21 მიეხმარება, იმიტომ რომ თან ბიზნეს გადაგდების დროც არის მოსული და თან ახალი წელია და ორმაგი სიხარული ექნება ხალხს. იმიტომ რომ მე თქვენი აი 2013 წელს იყავით ჩემთან სტუმრად. კი. მახსოვს მე ის ფრაზები, რომ მე არაფერი არ მოვიწყდება ბატონო მურმან. ბოლოსაც იყავით ეს ფრაზა კიდე კი ბატონო, თავრობაში რო იყავ, კარგად რო იყავი. კარგად რო იყავი, მაშინ თქვი ჩემ გადაცემაში, რომ ესე იგი მეო ასლანი ხო გადავაგდეო, ეზიკა გადავაგდეო, მიშა გადავაგდეო და ბენზინასაც უზავ მეთქი და ბენზინასაც გადავაგდებო ისა. მოსულია 21 დეკემბერი აგერ რა, მოვიდა. 21 დეკემბერი. რომელი წლის? მოსულია. ხო და ეს ხო მოვიდა ეს პერიოდი. აი გაძლევ გარანტიას იმ სიტყვას ვასრულებ მე რაც აი რო გაუბედნიერდი და ხელისუფლებაში რო ვიყავდი და დაგფირდი 2012 თუ 2013 წლის დასაწყისია. ესე იგი ასლანი გადავაგდეთ. ხო. ედიკა გადავაგდეთ. მიშა გადავაგდეთ, ახლა ბიზნეს ხო არ ვაწყენებ და გადავაგდეთ. მოსულია ეს დრო. მოსულია დარწმუნებული იყავით, რომ ძალიან მალე ეს ყველაფერი შესრულდება. როდიდან როდემდე გაქვთ გადაგდების ვადები საერთოდ 9 წელს ყველა ხელისუფლება ძლებს. მე 9 მთავრდება მე-10 იწყება და ეხლა ბიზნესი 9 თავდა მე-10 დაწყებულია და ეს დღეების ამბავია, დღეების ამბავია, კი. კარგი, მოდი აი თარიღი მოვნიშნოთ. თარიღი მოვნიშნოთ. აი რომელი? 2022-მდე. 2022-მდე ჩავწერო. 2022-მდე? რაღა დარჩა 2022-მდე. 22-მდე. მოდი ავიღოთ ესე. 2022-ის მარტამდე ავიღოთ. შორსა, ჩემთვის შორსა. გადმოვწიოთ 16 თებერვლამდე. შორსა. 16, მოდი იყოს 16. არჩემი, იყოს შორი იყოს და იყოს ნაღდი იყოს. იყოს. კი ბატონო, ეხლა იცი არის მე ყურში მოხვდა ბატონ მიხეილ სააკაშვილის წერილი, სადაც იქ მოითხოვს რომ Facebook-ზე წერითო ჩვენო ამათო ვერაფერს ვერ უზავთ. Facebook-ზე წერით კომენტარების წერით? კომენტარების წერით ჩვენო ამ ხელისუფლებასო ვერ მოვიშორებთ ამ. და Facebook-ის სოციალური ქსელები მაგრა გვეხმარება. მაგრამ სოციალური ქსელების სხვა ვერსიებიც უნდა იქნას გამოყენებული. მაგალითად TikTok-ი. TikTok-ზეც შეიძლება კი, აი ესე საპროტესტო კი, ვიდეოები ავტვირთოთ და განვათავსოთ და ესეც მოგვეხმარება და აჩქარებს 16 მარტამდეც. ამიტომ ვამბობ, იმიტომ ვეჭვობ, რომ 16 თებერვალს ჩაწერეთ, ხო? ამიტომ ვეჭვობ, რომ ეს ცოტა შორსაა. კი ბატონო, Instagram-ით შეიძლება გამოვიყენოთ, Instagram-ი შეიძლება გამოვიყენოთ, Twitter-ს ვიშიათად ვიყენებთ უცხოელებისთვის თუ რამეს და მე მივაწვევი TikTok-ს.
კარგი, TikTok-ი მოვინიშნოთ. ესე იგი TikTok-ზეც უნდა გადავიტანოთ ჩვენი ისინი აკაუნტებიც გავაკეთოთ ახალი TikTok-ის კი ბატონო. მაგრამ აი შერიგების თემას როგორ უყურებთ? სალომე ხო გთხოვა რომ მოდიო შევრიგდეთ, ნუ მოულოდნელი იყო მისგან ესეთი განცხადება, იმიტომ რომ ბიშაზე ამბობს რომ არ შევიწყალებ, მაგრამ რომ უნდა შერიგდეს, არ შეიწყალ. რა ვიცი, აბა არის მარგველაშვილი, სალომე და მიშა ერთად უნდა დასხდნენ და დაილაპარაკონ ესეთი. შეხვედრა სად იქნება, ეგა ახლა ეგ თითქმის მოლაპარაკება არის, მაგრამ მიშასთან უნდა მივიდნენ თუ მიშა უნდა მივიდეს, ეგა არ ვიცი ახლა. სამი პრეზიდენტი შეიკრიბება, დეტალებში არ ვარ ჩახედული, მაგრამ საქმე მიდის აქეთკენ. კი ბატონო, ეგ ძალიან საინტერესოა. კი. იცით რა უნდა კითხოთ ბატონურმა, რომ აი ახლა ბათუმში ხო იყო არჩევნები, ხო ძალიან დიდი ამბები იყო ასე. კი. არ როგორ არის ახლა ეგ საკრებულოში ადამიანები, როგორ არის განაწილებული? ხო, ბათუმში, საკრებულოში, არა მარტო ბათუმში, ბევრ ქალაქებში და რეგიონულ ცენტრებში ძალიან ბევრგანაც. და ბათუმში განსაკუთრებით კაი შედეგი დავდეთ. მოსახლეობამ მოუგო ბიძინა ივანიშვილს. ანუ ძირითადი არჩევნებში მონაწილე მოქალაქეების ძირითადმა ნაწილმა უმრავლესობამ, საკმაოდ კარგა უმრავლესობამ თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება არ მინდა და ბათუმის საკრებულოში მოგებული აქვს ოპოზიციას. მაგრამ მაგ რა ხდება, იცი? ბიძინა ბავშვობაში ხო იმას რაღაცები მოყოლილი ხო აქვს, რომ ბავშვობა ცუდი ქონდა, გაჭირვება იყო, სულ წაგებული იყო და იქ მაგი მიჩვეულია, რომ აი თქვენს ბავშვობაში გამოცდილება გექნებათ, რომ ითამაშებ რაღაცას და რაღაცა რომ დასრულდება და რომ წააგებ და არ ითვლება რომ ხო, ჭიჭლე ბავშვები. აი ისე ჭირს ბიძინასაც რა. კი მოვიგეთ, მაგრამ ამბობს არ ითვლება. ამიტომ შეიძლება ბათუმში ახალი არჩევნები დარჩეს საჭირო. ანუ საკრებულოს არჩევნები შეიძლება საკრებულოს არჩევნები, მერის არჩევნებიც კანონი ასე ამბობს. თუ საკრებულო დაიშლება, საკრებულო არ შედგება და ვერ ფუნქციონირებს, ახალი არჩევნები ჩატარდება, მერის არჩევნებიც უნდა ჩატარდეს, მაგრამ წინასწარ უნდა ვიცოდეთ, თუ ბიძინა კიდევ აგებს, იტყვის რომ არ ითვლება. ანუ სანამ არ მოიგებს, ესე იგი სანამ არ მოიგებს, იქამდე არ ითვლება. ასე გაიზარდა ბავშვობაში, არ ითვლება და ნუ რა ვქნათ ახლა ჩვენც მივყვეთ უნდა ამ საქმეს. თქვენ ახლა კარგად იცნობთ ბიზნესს, ხო? მე მგონი კი. აი როგორ იცნობთ, როგორ. აი ასე ვიცნობ რა, როგორც არის. აი ახლა როგორ ხასიათზეა, როგორ ფიქრობ? აი რას ფიქრობ? ახლა როგორ ხასიათზეა? ხო ზის? ხო, მაგი როგორ ხასიათზე და უცინო კომუნისტების დროს რო იცი, მაშინ რა ქვია, სანამ ციხეში და პროკურატურაში არ უკრავდნენ თავს, ცოლშვილი გახარებული იყო ვოლგა, ჩემი ვოლგა დიდია, კაი ქურთუკი, კაი ამბავი და მე რო დაიჭირეს და რა მინდოდა წვენებში, რა მინდოდა წვენებში, იქრაში. ისე ახლა ბიზნეს ამბავი, მისი ტვინივით, რა მინდოდა წვენებში ამბობს ბიზნეს ამის გარანტიას გაძლევს. ხო, ანუ ეგრე ფიქრობ. კი, არ ვიცნობ, კარგა ვიცნობ კი. კი. ბანდა ღარიბაშვილი ზივაძია თქვენ გონიათ. ღარიბაშვილს ხო საოცარი რაღაც თქვა, რომ რაც გიდათ ის დაუძახეთ. ხო, თქვენ შეიძლება ადრეც იცნობდი, ეგრე იყო ღარიბაშვილი. ღარიბაშვილი, ნუ კი 2012-მდე იყო ღარიბაშვილი, მაგრამ სადღაც იქ კუთხეში. რა არიცი უფრო რაებარა რა. უფრო რაებარა, ეხლა პოლიტიკურ საკითხებში არ რევდა რა, ვერ რევდა, იმიტომ გამოცდილი იყო მაშინ და პრინციპში რაც თქვა, სწორად თქვა რა. ახლა მაგაში ახლა ყველაფერს კი არ ამბობს ტყუილს. აი რაც თქვა რომ რაც არისო, ეგ არისო რა, ეგ არის. ამას დავეთანხმოთ უნდა. ხო. მაგრამ ერთი კაი ამბავი ის არის, რომ მე-9 კლასის წიგნში დაბეჭდეს ბატონი ბიზნესი. აუ, ეს წიგნში საფასებელი ამბავი. აი, გუშინ მოხდა ქობულეთში მაგარი ამბავი 2-3 დღისი. ესე იგი, იქაც ხო იცილოა, საკრებულოში არის უმცირესობა და არის თვითმრავლესობა და იქაც არ ითვლება. კი მოვიგეთ, მაგრამ არ ითვლება და მაინც უმცირესობაში. ეგ რა მაგარია. იგებ, მაგრამ არ ითვლება. ხო და დღის წესრიგში შეატანინეს ისა, რა ქვია, თემა, რომ ისა ოპოზიცია, ანუ ჩვენიანება რა. რომ ისა ჩვენო უმრავლესობას უთხრეს, რომ ხო ჩვენო რუსეთს ხო ვებძვითო, კი ვებრძვითო. მაშინო რუსული ქუჩაო, რუსის სახელობის ქუჩაო და იმ ქუჩასო სახელი გადავარქვათო და შეიტანეს რომ ანტონ ჩეხოვის ქუჩის ნაცვლად ამ ქუჩას ეწოდოს ბიძინა ივანიშვილის სახელი და აუ რა ხდება რა არის ყველაზე მთავარი ყველაზე ეგ არაფერი რომ შეიტანეს ხო ყველა აი ნაცება შეიტანეს და კოცება უნდა დაამტკიცოს ხო და ნაცები შეტანილი საკითხი კოცება ჩააგდეს აი ბიძინა და იმითო ფიქრობს ბიძინა რომ რა უნდა დაწვენებს და
თუ ეხლა ბიძინა ივანიშვილი ისმეს ამ ამბავს. ისმინოს კი ეს ასეა ბიძინა გეუბნები ნაცები შენსკენ არიან შენი სახელობის ქუჩა უნდა და კოცებმა ჩააგდეს აი გარი კი ბატონო ეგ არის ესე იგი სულ მაინტერესებდა ხა ბატონურა ჩვენ არჩევნებში ხო აქტიურად იყავით კი საკრებულოს წევრი არ ახარ არა სად მუშაობთ არა უმიშევარი ხარ თან მუშაობ არა უმიშევარი ანუ ესე იგი უბრალოდ აი ხელისუფლების აი ის დაპირება მაქვს შესასრულებელი 2012 მე ხელისუფლების შეცვლის მუღამი გაქვს კი ეგ არის რა ჩემ თავი უბრალოდ მოვიყვანოთ და შევცვალოთ რა ეგ არის ეგ არის აქა მთელი მუღამი აქა კიდე ერთი ამბავი იყო რომ აი მაგალითად სუსის შენობასთან იყო აქცია კი თქვენ რო ანუ მე დაგაკავეს ეგ ამბავი ასლავს თავრობას მიჭერდა მიშას თავრობას მიჭერდა ბიძინას თავრობამ სამიჭირა კი რეკორდი მოხსილია კი როგორ ყველა მთავრობის რატო დაგიჭირეს აი ახლა სუსის წინ რატო დამიჭირეს და ბევრი პოლიციელია თავმოყრილი და მივედი ამ პოლიციელებთან და დემოკრატიის ლექციას ვატარებ აი უმრავლესობა, უმცირესობა, ბალანსი, პროპორციული არჩევნები, დაბალი ბარიერი, და უმრავლესობის ძალმომრეობა, უმცირესობას დემოკრატიას უშლის ხელს და რა დემოკრატია არის ვიღაცა რა ხელი და წამიყვანა შემაგდო მანქანაში. პირდაპირ არაფერი. შემაგდეს მანქანაში, მაგრამ მანქანაში დამხვდა კიდევ დაპატიმრებული სხვა ახალგაზრდა ბიჭი, პატიმრელი ბიჭი იყო, კაი ბიჭია. ხო, მაგრამ ამათი უხეირო მთავრობა რო გყავს. ახლა ორი პატიმარი ხო ვართ მანქანაში. ორი ის გინდა ხელბურკილი ხო გინდა ორი ცალი. ორი არ აქვს, ერთი აქვს. ერთი აღმოჩნდა. და მე რომ მიმისვეს გვერდზე, იმის მარჯვენა ხელი გადააბეს ჩემს მარცხენა ხელს. და ერთი ვზივართ, ერთი 10 წუთი, 15 წუთი, ნახევარი საათი გავიდა. და არ მოდის, ვზივართ რა. და მე მოვიდა ორი პოლიციელი, ერთი უკან დაგვიჯდა, მესამე ანუ უკან სამი ვზივართ უკვე და ერთი წინ დაჯდა, ანუ ნაჩალნიკია რა, უფროსია. ხო. და ასე შემომხედა, ვზივართ ახლა. რას ებძოდი მიშასო? ეს მე პოლიციელი გეუბნები. პოლიციელი გეუბნები. ხარ შეეშალა, უნდა მითხრას რას ებძვი ბიძინას. კაცი, რას ებძოდი მიშასო? მოხსენით იმ ახალგაზრდასო მეორეს ხო ქონდა იმ მარჯვენა ხელზე. მოხსენით და ამასო მარჯვენა ხელის მიუბი და ორივე ხელზე გაუკეთე მაგას დაადე ხერბოლკიო. დედა გვიტირა მაგის მარჯვენა და მარცხენა. პოლიციელი გეუბნები. პოლიციელი. მაშინ ხომ ამბობდი მარცხენა მარჯვენა. და ორივე ხელზე მაგას გაუკეთეს გამიგეთეს მე. ის გაათავისუფლეს. ის გაუშვეს. მე როგორ საწაგიყვანე. მე წაგვიყვანეს. ხო. პოლიციების სამმართველოები რაღაცა ხო არის განყოფილებები. ხო, თბილი. და ამათი უნიათობა ჩა. დაღამდა რა, გახდა ღამის. დადიხარ მანქანი. მანქანი დავდივართ, ხან ცხეთაში ვართ, ხან დიღომში ვართ. ადგილები არის ხო თუ რა? მე რა არიცია, მათაც არის, ვიცით რა, ვინმე რამეს. დაყავხარ ეს. დავყარვარ, კარგა ბლომა დავხარჯეთ ბენზინი ჩემო ბატონო და ბოლოს მოვხდი კახეთში. სად? საგარეჯოში. საგარეჯოში ჩაგიყვანეს? ხო, კი, საგარეჯოში ჩამიყვანეს და აი ყველა საინტერესო გააღეს კარი და დამინახეს და შენ გაგახარ აღმერთმა, სულ დაჭერილი რო ჩამოდიხარ ამ კახეთში, პურმარილზე არ ჩამოდიხარ, გაგახარ აღმერთმა. მოდი, მოცუცუდი აქ. შეგიყვანეს. შემიყვანეს ორი ღამე გავატარეთ. გზაში ასე ლაპარაკებული პოლიცია. გზაში ძალიან მაგარი ამბავი. თელი დღე გზაში ესე იგი, მეუბნები ამერიკაში ხშირად დავდივარ, იქ ორი პოლიციელი ძალიან მაგარი, პოპულარები სარგებლობს, მაღალი ხელფასებია და შენ ამერიკაში ნამყოფი ხარ მეთქი რომ როგორ აფასებენ პოლიციელს იცი მეთქი, აქ რო არის ისე კი არ არის მეთქი. ნამყოფი ხარ ამერიკაში მეთქი, გააჩერა მანქანა და ასე მიყურებს ეს პოლიციელი რა. ხო. მიყურებს ბატონო მურმარ ამერიკაში ფეხი შემადგმევინე და უკან ჩამოვსრელის დედაც და ფეხი შემადგმევინე ამ ჩამოვსრელის დედაც და ესე იგი სასაცილო მაგარი პოლიციელი გეუბნება დამსახურებული კი დამსახურებული პოლიციელი ბევრი ვარ ბევრი ვარსკვლავი აი ფეხი შემადგმევინე მე ძალიან საინტერესო ამბავი ხდება სასამართლოში სასამართლო რამდენ ხანში გაიმართა? ორი ღამე ვიყავი იქ საგარეჯოში და ახლა იმ ხელისუფლების, მიშას ხელისუფლების და ამ ხელისუფლების შედარება. დაგვიდით ახლა სისწრაფე, ტემპი, ქვეყნის განვითარება, ყველაფერს ხო მნიშვნელობა აქვს. ამათ ორი დღე ვერ მატარეს იმაში საგარეჯოში და სასამართლო არ გაიმართა. მიშამ რომ 2011-ში დამიჭირა. 5 წუთში სასამართლო ჩაატარა და 7 წუთში კამერაში ვიყავი. მარტოს. აცი მოითავა ქვეყანა რა. მაშინ ტემპი იყო.
ახლა სასამართლოზე ხომ მიყვანეს დილას. დილას მოსული ვართ რა 2 დღე გასულია, იმას ვადები აქვს. 48 საათის მერე გადაცილება არ შეიძლება. გადის შუა დღე, საღამო 7-8 და ღამის 11 საათზე გაიმართა სასამართლო პროცესი. ხო და შემოყავთ ერთი პოლიციელი, ერთი ერზილა ტიპია ერთი. მოწმე? მოწმე რომ მოსამართლემ ხომ და გაარჩიოს საქმე რატო ვარ დაკავებული, შემოდის ტიპი, იქნება ერთი 100-120 კილო, 2 მეტრიანი მაგარი ძიზუა კაცი და მოსამართლე ეუბნება რომ აბა მოყევიო რა დააშავა დუმბაძემო. კინაღამო დამამტრიაო კაცო. წინააღმდეგობა გამიწიაო. ახლა რაფერ გიდა რომ დაამტკიცო ახლა აბა მე რანაირად უნდა გავუწიო წინააღმდეგობა 2 მეტრიან კაცო და აუდექი ასე და ქალბატონო მოსამართლეა ქალბატონი ერთი შემომხედე კარგად დამაკვირდი მეთქი და ვეტაკიან პოლიციას. და ის არის 2 მეტრიანი და მე ვთხარი 60 წლის გავხდი. ხო. და 60 კილოგრამს ვერ მივახციე რანაირად უნდა და ეს მოსამართლე ყდება სიცილში. მე ვთქვი რა გამათავისუფლა უკვე გავხარდა. აგიშვა. ამას ადვოკატი რა თუნდა. და გამიშვებს ახლა მეთქი და თქვა რომ ახლა გავდივარო განაჩენის გამოსაცხადებლად და გავიდა შემოვიდა და 2000 ლარი დუმბაძესო. ოუ გამოგიწერა 2000 დამლაშავე ვიყავი ის 150 კილოიანი კაცი ვცემე იმაში კუჩაში. ბატონო ახლა თქვენ ძალიან ჭკვიანი კაცი ხართ, მათემატიკოსი კაცი ხართ. მათემატიკოსი ვარ. გონება ძალიან ისეთი კარგი გაქვთ, განათლებული კაცი ხართ. და მე მინდა ერთი ახლა ჩვენთან მაგალითად არის ესეთი გადაცემა ნიკა გვარამიას მიყავს თავარი ჭკვიანი ესე ქვია. თავარი ჭკვიანი. ხო, გეუღორე. კითხვა სვამ ხო და ნუ პასუხებია სავარაუდო და თქვენ უნდა გამცეთ რა რამდენიმე პასუხი რომელი არის აქედან სწორი პასუხი. ეს უბრალოდ ეს ცოტა სხვა ფორმატია, ჩვენეული ფორმატია, ანუ შოუსეული ფორმატი და მე მგონია რომ ამყვებით კარგად. მოგი ბატონო. დავიწყოთ? დავიდა. დავიდა. მოსულა. პირველი შეკითხვა ბატონო მურმან. ოპა. ხელისუფლების შეცვლისთვის აუცილებელია. A. პერმანენტული აქციები და ბოლოს რევოლუცია. B. კრიტიკული პოსტების წერა Facebook-ზე. G. ხელისუფლება შეყანყალდება და თავისით ჩამოიშლება. აღარ უნდა გაგძლება. ტელევიზორთან ჯდომა და აქციებზე ყურებით გულის მოფხანვა. აღარ უნდა გაგძლება იქ რაც წავიკითხეთ ისაგა რევოლუცია დამთავრდა რევოლუცია. პასუხი არის რევოლუცია. კი. პასუხი B რევოლუცია. აქ კარგად პასუხობდა, იქ რა გემართებათ, იქ რა ქვია, იქ რო გაიყო. კარგი, როგორ უნდა შევახვედოთ ერთმანეთს სამი პრეზიდენტი ისე რომ შერიგდნენ. გამოვიყვანოთ მიხეილ სააკაშვილი გორის ჰოსპიტალიდან და ზურაბიშვილი შევიყვანოთ ქართულზე. მარგველაშვილის ნაკსოვი მაისური ვაჩუქოთ სალომე ზურაბიშვილს. გეფთხოვოთ რომ სალომე ძაღლი გორში გაასეინოს. ზირთად უფრო რეზიდენციის ტერიტორიაზე ასეინებს ხოლმე და. რეალურად რა ვიცი, უფრო მე ვფიქრობ რომ სამივე პასუხი სწორია აქ. სამივე სწორია და ამიტომ ცოტა სალომეზეა დამოკიდებული. კი. ახლა პირიქით კითხვას გისვამთ. კი. ჯერ პასუხებს გეუნები და მე კითხვა თქვენ უნდა ისაქნათ. მოიფიქროთ. A. ეს არის თქვენი დასასრულის დასაწყისი. B. ეს არის თქვენი დასაწყისის დასასრული. G. ეს დასასრული არის დასაწყისი. და ეს დასაწყისი D. და ეს დასაწყისი დასასრულია. ყურადღება კითხვა, როდიდან აღარ მოვისმენთ ზემოთ ჩამოთვლილ გაცვეთილ ფრაზეს და როდის გადაკვალთ მოქმედებაზე. 16 თებერვალს. კაი, და ერთი, რას დაუძახებთ ირაკლი ღარიბაშვილს? A. პრემიერ-მინისტრს. B. პრემიერ-მინისტრს. კი. G. ანტონი. ანტონი. თუ D. სათადარიგო. სწორი პასუხი არის D. ცარიელი გრაფა დაგიტოვეთ სპეციალურად რომ რა თქვენ გინდათ რომ ის სათადარიგო ჩავწერო. როგორც გითხრათ სათადარიგო. აი აქ D არის სწორი პასუხი ეს. სათადარიგო. კი ბატონო. ეხლა ერთი კითხვა მაქვს კიდე და რავი, აღარ შეგაწუხეთ ბატონო მურმან. კი ბატონო. აზარტული თამაშების აკრძალვის კანონპროექტით რომელი რეგიონი დაზარალდება ყველაზე მეტად? რომელი რეგიონი დაზარალდება? დიახ. ამბროლაური. რაჭა.
იგიგებენ მანქანას. ესე იგი ხო ხედავ მარტო მე კი არა აი დუბაზესაც არ ავიწყდები იცოდე არ დაგვავიწყდები ამ წელსაც გვახსოვარ და მომავალ წელსაც მივახსოვრები კარგი იყო ესე იგი რა ბედია რა ამ პრობლემის მესო კაცმა სლოტებით მოიგო ის Porsche ყველაზე სწრაფი მანქანა და რა ვიცი ერთხელ არ ჩამოვიდა რა გაგვაკატავა რაც მე გვაპიარე მოკლედ ბატონ მურმა თქვენ როგორც შევატყვეთ ძალიან ოპტიმისტი კაცი ხართ ძალიან და ესე ფარხმას არასოდეს არ ყრით არა კარგი აი მოდი ახლა ბოლოსკენ ერთ სერიოზულად ახლა 17 და 16 თებერვალი მესმის ხმურობა არის მაგრამ ანუ ეს ხალხის ეს ნიჰილიზმი რო გავაქროთ რა შეიძლება რომ თქვათ არაფერი მტკიცად უნდა იყვნენ და კარგად იქცევიან. ხახალდებთან კარგად იქცევიან, ბიულეტენის დროს კარგად იქცევიან. ახლა ჩვენ ესე ნუ მოგვინდება 100-0-ზე. კარგად იქცევიან, არჩევნებს ვიგებთ, ბიზინა მართალია იძახის რომ არ ითვლება, მაგრამ რუსთაველის ქუჩაც არ გვაწყენდა. რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილიც უნდა გამოვიდეს. აუცილებლად. იმიტომ რომ მიშას დღეს საქართველოში ყველაზე მეტი მხარდამჭერი ყავსა და მე აი კაცი მოწმე რამდენი მხარდამჭერი ყავს განსაკუთრებით მას პოლიციაში. რა ვიცი ღმერთმა გისმინო ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად ჯერ ფასტელი მაყურებთ ჩვენი სტუმარი იყო ბატონი მურმან დუმბაძე